Თამსვლელი, რომელსაც საქართველოს ხმა მწვერვალებამდე მიაქვს. სადაც არ უნდა წავიდეს, არჩილი საქართველოს დროშას ყოველთვის თანატარებს. არჩილის გზა უამრავ მწვერვალს მიუყვება. თითოეული მათგანი მის სახელს სამუდამოდ ინახავს. დალაშქრულ მთებს კი სამშობლოს გამარჯვებად აქცევს. უშბა, ახალი გზა. სიტყვების პოვნა გამიჭირდა. უშბაზე ახალი გზა მეტი რა უნდა ვთქვა. ტექნიკურ სირთულეზე საუბარი ადვილია, ემოციურზე ცოტათი რთული. იმაზე, რაც ასეთი თავგადასავლებისკენ გვიზიდავს, ხომ სიტყვებში არც გადმოიცემ. და მაინც, თამსვლელისთვის უდიდესი პატივია შენი ქვეყნის, კავკასიონის თუ საერთოდ შენი პლანეტის უმშვენიერესთა შორის გამორჩეული. უშბაზე საკუთარი გზა გქონდეს გავლილი. მთა არ არის მხოლოდ დაბრკოლება, რომელიც უნდა გადალახო. საქართველოსთვის მთა არა მხოლოდ ბუნების ნაწილი, არამედ საკუთარი იდენტობის სიმბოლოა. სირთულის, სიმტკიცისა და დაუღალავი ბრძოლის ნიშანი. რო ჩამოდიხარ ძირში მთის უკვე რო იხედები ზემოთ, უყურებ ამ მთას და ხვდები რომ ანუ მთა კი არ გადალახე, ან გადალახე შენი სისუსტეები და შენ უკვე მზად ხარ შემდეგი მიზნებისთვის, რომელიც შეიძლება ბევრად რთული იყოს. მწვერვალებზე აღმართული საქართველოს დროშა გვახსენებს, რომ საქართველო თავის წილ ადგილს პოულობს იქ, სადაც ყველაზე დიდი გამოწვევები გვხვდება. მთებში, სადაც სიჩუმეა დამკვიდრებული. არჩილი ჩვენი ქვეყნის ხმას ტოვებს. ამ მწვერვალიდან საქართველოს გაუმარჯოს. ჩვენს კაი ხალხს გაუმარჯოს. ვიცი რომ მაგრად გაუხარდება ჩვენი ამბავი და ჩვენ მაგრად გაგვიხარდება იმათი ნახვა. ასეთ ვილზაკარს თუ არ შეიბრალებს დრო გატანს ქარს. მე 13 და პირველად დაიამინდი